ნაქალაქ არის მძოვრეთი, მდინარე ძამის მარჯვენა ნაპირზე, მაღალ მთაზე მდებარეობს. სახელწოდება ზოვრეთის საბაჟოს ნიშნავს და როგორც ისტორიიდან ვიგებთ, ამ ადგილს სხვადასხვა დროს სხვადასხვა დანიშნულება ჰქონდა. მაგალითად, მე-10 საუკუნეში ძამელი მთავრის ადანესეს რეზიდენცია იყო. მე-14-მე-17 საუკუნეებში პოლიტიკური ცენტრი, ხოლო მე-19 საუკუნიდან კი ქალაქმა დაქვეითება განიცადა და არსებობა შეწყვიტა. ამ ციხეში მონასტერი ისტორიულად არ ყოფილა. ეს იყო საფორტიფიკაციო, ანუ საბრძოლო ციხე იყო, თავდაცვითი ნაგებობა იყო. და გარკვეულ პერიოდში დიდი ომები აქვს გადახდილი, კონკრეტულად მე-14 საუკუნეში. თვითონ ისტორიულად როგორც ყველა ესეთი საბრძოლო ნაგებობა ხან ერთი გვარი დაისაკუთრებდა, ხან მეორე დაისაკუთრებდა. ამიტომ ხან გამრეკელ თორელების იყო, ოსების ხელშიც იყო, ну, ბევრი რაღაცა გამოვლილი, მაგრამ მონასტერი აქ არ ყოფილა. ქალაქი მონაზონთა მზოვრეთი, ასე მას შემდეგ ქვია ამ ადგილს, რაც 2008 წლის 20 მაისიდან ასურელ მამათა სახელობის მონასტრად ჩამოყალიბდა. ყოველფერი სამი მონაზვნით დაიწყო. იმ დროისთვის ბერების პირველი საზრუნავი ციხის დაზიანებული ნაწილების სასწრაფოდ გამაგრება იყო. ბერებმა ყოველფრის თავიდან გაკეთება საკუთარი ხელებით გადაწყვიტეს და აღდგენითი სამუშაოები ჩაუტარეს მთლიანად შენობას. სამშენებლო სამუშაოების პარალელურად ჩატარდა გათხრითი სამუშაოებიც, რის შედეგადაც ციხის ეზო ნელ-ნელა მიწის დიდი ფენისგან გაიწმინდა, სადაც მოგვიანებით ულამაზესი წალკოტი გაშენდა. უგზოობა იყო, არ იყო არც გზა, არაფერი არ იყო, აქ წყალი არ იყო. მიტოვებული იყო ერთი მინიმუმ 2 საუკუნის განმავლობაში. 2008 წელს ჩვენი მეუფეობის ლოცვა კურთხევით ზუსტად იმ მიზნით, რომ არ დაქცეულიყო ყველაფერი, გულიშესკიროდა ამ ყველაფერზე, ჩვენი წინამძღვარი მამა იოანე ხვედელიძე გამოუშვა მონასტრის ასაღორძინებლად და ასაშენებლად. მონასტრის შენებასთან ერთად იზრდებოდა მონაზონთა რაოდენობაც. ახლა აქ უკვე ყოველას თავის კელი აქვს. მონასტრის კომპლექსში სამი ტაძარია. მთავარი ტაძარი ისევე როგორც მონასტერი 13 ასურელი მამის სახელობისაა. აქვეა წმინდა გიორგისა და ღვთისმშობლის სახელობის ტაძრებიც. სახურება კი სამივე ტაძარში ყოველდღე ერთმანეთის პარალელურად აღევლინება. თორმეტი საათის მერე იწყება დღე და სადღაც ღამის 3 საათზე უკვე ვიღვიცებთ. ხანდახან 12 საათზე როდესაც ღამისდება. მე არის სისკარი, ლოცვები. შემდეგ შეგვიძლია 1-2 საათი დავისვენოთ ამ პირდაპირ ტრაპეზის დრო უწევს ტრაპეზობთ, მე მორჩილებებია. წუთი სოფლისგან დაღლა, დიდი განსაცდელი და უფლისადმი დიდი სიყვარული. ეს ის მიზეზებია, რომელიც აქ მცხოვრებ ყველა მონაზონს აერთიანებს. სქიმ მონაზონი ნიკოლოზი კი რამდენიმე წლის წინ მეუფე იობის კურთხევით, როგორც არქიტექტორი ისე მოვიდა მონასტერში. აქ გატარებული დრო კი მისთვის საკმარისი აღმოჩნდა საერო ცხოვრებაზე ეთქვა უარი და თავი უფლისათვის მიეძღვნა. რამდენიმე რამის გამო შეიძლება ეს ნაბიჯი გადადგა. ერთი რო დაგღალოს ამ წუთი სოფელმა, მეორე რო ძალიან დიდ განსაცდელში იყო, მესამე ღვთისაძიებლად რო წახვიდე, მაგრამ ეს მესამე უფრო მეტია ვიდრე დანარჩენი წინა ორი. თუმცა მიზანი მაინც ერთი არის, ღვთისძიება არის, ცოდოთ. ყოველი დღე უნდა იყოს როგორც უკანასკნელი. სვანაერად მონასტერში ვერ იცხოვრებ. საერო ცხოვრებიდან სასულიერო ცხოვრებაში გადასვლა ახლიდან დაბადებას გულისხმობს. სწორედ ასე ხსნის სახელის ცვლილებას მონასტერში მოღვაწე, ყველაზე ახალგაზრდა, სქემ ღვთელმონაზონი ეზრა. მონასტერში როდესაც მოდიხარ, უნდა შეიცვალო და გახდე, ანუ ისეთი ადამიანი, რომელიც ამ მონასტრის წესებს ექვემდებარება, ასე ვთქვა. შესაბამისად, ახლიდან უნდა დაიბადო, ასე ვთქვა. ახალ დაბადებულს ახალი სახელი ექნა. რაღაც აზრები მომდიოდა, მაგრამ ისე, ანუ ესე ფიქრით, რომ მე ვერი გავხდები, უფრო შორს იყო ეს კი. თვითონ ცხოვრებასთან ერთად მოდის რა, წინასწარ ესე ვერ ფიქრობ. მერტი გაუწყებს, რომ შენ, ასე ვთქვათ, ამ გზით უნდა აღასრულო შენი, ასე ვთქვათ, ქრისტიანული ცხოვრების წესი. მონასტრის შენებას დიდი დრო დასჭირდა. მის რესტავრაციასა და ბოლომდე ფეხზე დაყენებას დღესაც ცდილობენ აქ მოღვაწე ბერები. მონაზვნების რაოდენობა ნელ-ნელა უფრო მატულობს.
ზორეთში მოღვაწებერების უმეტესობა კი მონასტრის მშენებლობაზე და სახმარებლად ჩასული ადამიანების რიცხვს შეადგენდა. დღეს ისინი აქ როგორც მონასტრის შვილები, ისე აგრძელებენ ცხოვრებას.